მოგესალმებით დღეს ბათუმის ბრენდერიდან. დღეს ყავს X5-ის M-ი, რომელიც არის შავი და უნდა შევცვალოთ ამის ვიზუალი. შევარჩიოთ ფერი, შევარჩიოთ დიზაინი თუ რა დეტალზე რაკეთდება და შევხვნათ ეს ყველაფერი რეალობაში. Მომხმარებელი არ არის საქართველოში და გვინდა რომ ისეთი დიზაინი შევთავაზოთ. Პირველ რიგში უარი ვერთქვას და მე ძალიან მოეწონოს. ახალი ჩამოტანილი ფილი არ მიგნით. როგორია? უხდება სხვათა შორის ამ მოდელს და არა მათი ვერსია უფრო მოუხდება. მოდი რამე სხვა ვნახოთ. ყვითელი. აუ ყვითელი ძალიან უხდება. Citelit momțos. Cargia. Ragațeebia. Vici nahe porcofino blue. Rogor gamoiqureba. Ara, da, portofino, ara. Uxteba, magram ai titkos gatsvetilia. Citeli magaria, magram. Ekha mefikrob ras, a? Ai is detali ro gaketetes shavi. Es khaura nikelebia, esenit shavi ro gaketetes. Amas ძალიან ბევრი უკეთებს ამ ბოლდინგებს. შავად, მაგრამ წითელი დავტოვოთ. ჩვენი ხმა წითელ X5-ს. ნახოთ ახლა რა შეგვიძლია მომხმარებელი. Მოგლედი ჩემო გადაწნა ამ X5-ზე წითელი ფირი. რასაც უყურებთ, ეს დიზაინი უნდა შევქმნათ. ოღონდ რაღაცები გამოგვიყენოთ, რა. ანუ შავი კეთდება სარკე, ჭერს არ ვეხებით, თვითონ მანქანა შავია და ჭერს ტოვებს შავს. ფარებს არ ვეხებით, მხოლოდ ამ ცალს ვაკრავთ, ერთადერთი ეს დეტალი კეთდება შავ. დანარჩენ ეს ბონდინგები ლაპარაკობდით, რომ ყოფილიყო შავი გვინდოდა და ყველას, მაგრამ ამ დიზაინზე რო უყურებ, წითელი ძალიან უხდება და მომხმარებელსაც წითელი უნდა. ასე რომ გავაკეთოთ წითელი, დანარჩენი იგივე რასაც უყურებ. შეიძლება დავიწყოთ. მე მიძლია დავიწყო. მე კეთილი. შავი მონსტრი ძალიან საინტერესო მანქანა გამოვიდა, ძალიან მაგარი დიზაინით გამოვიდა და ძალიან მინდა ეხლა სტრაფად გადავხადო და გაჩვენოთ, მაგრამ თან არ მინდა ეს ინტრიგა, დიდი ხანი მინდა რომ შენარჩუნდეს რა. ვაიმე! გადახარო.